ესე იგი, თუ ვარჯიში ვერ გშველის გეზარება, სულ თავისუფლად შეგიძლია პლასტიკ. ყველა პრობლემას მოიხსნი. ესე ამბობენ, რა ვიცი, ხო? იცი რა არის, ორივეს აქვს თავისი დადებითი და უარყოფითი მხარეები, რა თქმა უნდა. მაგრამ იმასაც ხო აქვს მნიშვნელობა არა, ვინ გიკეთებს ან გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს. ოპერაციას ან ვინ არის შენი მწვრთნელი. ამიტომ როგორც ჩანს, ძალიან კარგად იციან ეს ავერსის კლინიკის მესწავლება და მოიწვიეს ძალიან მაგარი პლასტიკური ქირურგი, რომელიც აქ ჩაატარებს ოპერაციას. კი ბატონო, ჩვენთან სტუმრად არიან ავერსის კლინიკის გენერალური დირექტორი დიმიტრი ჯორბენაძე, თავად პლასტიკური ქირურგი ება საბრი, თარჯიმანთან ერთად ნანუკა ტატინაშვილი იქნება თარჯიმანი და გთხოვთ. გამარჯობა. სალამი. მოგესალმებით, დაბრძანდით. ძალიან გამარჯობა რომ მოხვედით, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ ძალიან არა, მაგრამ დიდია უკვე არჩევანი კლინიკების, სადაც შეიძლება პლასტიკური манипуляციების ჩატარება, არის ბევრი ქირურგი, რომელიც უარ სარგებლობს ნდობით, მაინც არის ქართულ მენტალიტეტში ისება, რომ მოწვეულია, უცხოელია და უფრო მაგარი იქნება. მოდით მოგვიყევით, რას თავაზობს ავერსი პლასტიკური ქირურგიის მომავალ მსხვერპლებს, ასე ვთქვა. მართალ ვბრძანებთ პირველ რიგში ის ბატონიებას ჩამოსვლა საქართველოში უკავშირდება თავისთავად ცხადია იმ მენტალიტეტს, რომ უცხოელი გაცილებით გამოცდილია და უკეთესი სპეციალისტია, თუმცა ჩვენ სხვა მიზანიც გვამოძრავებდა ამ შემთხვევაში, ეს არის სამედიცინო ტურიზმის განვითარება. ეს არის ბიზნესის ერთ-ერთი საკმაოდ განვითარებული სფერო ძალიან ბევრ ქვეყანაში და საქართველოს საკმაოდ კარგი ნიშა არის ამ ბიზნესის გასავითარებლად. პირველ რიგში, იმიტომ რომ ბოლო წლებში ძალიან დიდი ძვრები მოხდა სამედიცინო სფეროში და ქართული მედიცინის ინფრასტრუქტურა, მისი აღჭურვილობა ძალიან მაღალ დონეზეა. თუ ჩვენ გადავავლევთ თვალს თქვათ აღმოსავლეთ ევროპისა და პოსტსაბჭოთა ქვეყნების მედიცინას, ქართული მედიცინა გაცილებით მაღალ დონეზეა ბევრ ქვეყანასთან შედარებით. აქედან გამომდინარე ის, რომ უცხოელი სპეციალისტები და უცხოელი პაციენტები ჩამოვიდნენ და საქართველოს ჩაიტარონ მკურნალობა, ამისი ალბათობა საკმაოდ დიდია. კარგი, აქ ფასებზეც უნდა ვისაუბროთ, იმიტომ რომ ხშირად სამედიცინო ტურიზმს განაპირობებს ფასები, ხო? იმიტომ რომ შედარებით იაფია. მაგალითად, კონკრეტულ შემთხვევაში ბატონიება პარიზში, რასაც აკეთებს ის ოპერაციებს, 5-ჯერ, 6-ჯერ შე შემთხვევაში 10-ჯერაც აღემატება ფასი ოპერაციის. ძალიან ძვირია. საფრანგეთში ამას დაემატა ისიც, რომ იქ დაბეგვრის სისტემა შეიცვალა, იცით, ხელფასების და პრაქტიკულად ისეთი სისტემა ძალიან ბევრი სპეციალისტი ცდილობს და მოძებნოს 3-დან 9 დეკემბრამდე გასწანს ეს ამბავი. ხო, როგორ ხდება მოხვედრა, თქვათ, მინდა რაღაცის შესწორება და როგორ უნდა მოუხდე ამ ძალიან პატარა ვადაა მე მგონი. ეხლა კონკრეტულად თქვათ შეგვიძლია ხვალზე, ანუ პარასკევს, შაბათს 11-დან 1 საათამდე კონსულტაციები იქნება უფასო. ანუ ჩაწერები მიმდინარეობს და შეიძლება დიახ, შეუძლია მივიდნენ ანუ კონკრეტულად ეხლა ჩამოსვლა დაკავშირებული იყო უშუალოდ იმას, რომ რამოდენიმე პაციენტი იყო შერჩეული ქართველი, რამოდენიმე პაციენტი იყო შერჩეული უცხოელი, რომლებსაც ჩაუტარდათ ეს ოპერაცია. უკვე პაციენტები შერჩეული. კი, რა თქმა უნდა, დღეს ერთი ოპერაცია უკვე ჩაატარა. ანუ ჩვენ შეგვიძლია ეხლა კონსულტაციებზე მოვიდნენ, იმიტომ რომ ბატონიება უკვე მესამედი იმყოფება. პირველად ჩამოვიდა, როდესაც კლინიკები და გაეცნო საერთოდ ქართულ ინფრასტრუქტურას და შეარჩია ჩვენი კლინიკა. ამის შემდეგ წინა ერთი თვის წინ იყო და ჩაატარა რამოდენიმე ოპერაცია, უკვე მესამედი იმყოფება ახლა. ერთი კითხვა მაქვს, უშუალოდ ოპერაცია რა სახის არის? ეს არის სერიოზული ქირურგია, ანუ გადაჭიმასაც ცხვირის თუ კონკრეტულად თუ აბსოლუტურად მე რამდენადაც ვიცი, ყველაფერს აკეთებს და უფრო კონკრეტულად დიახ. ჩვენ სტუმარს მისი გამოცდილების შესახებ, რომელ ქვეყნებში უმუშავია და ვთქვათ რა კლინიკებში ატარებს ოპერაციებს და საქართველოში კონკრეტულად რა მიზნით არის ჩაბასული ამჟამად? Alors la question comme ça, de quel pays tu travailles normalement et c'est quoi la raison de venir aussi en Géorgie? Il faut aussi dire les pays où tu travailles. D'accord. Bon, d'abord merci beaucoup pour cette invitation qui est très sympa. Et actuellement, moi je travaille à Paris, en France. C'est le
Le travail principal, c'est là-bas. Et dans le même temps, moi, j'ai un projet de travail à Malte. Et en plus, le projet de travailler ici en Géorgie. ანუ ძირითადად მოღვაწეობს საფრანგეთში პარიზში და ასევე მოღვაწეობს მალტაში მოწვევით და ეხლა უკვე აქვს ინტერესი ასევე იმუშაოს საქართველოში. და აი რატომ აქვს ეს ინტერესი და რა პროცესით შეარჩია Ça ეს vient კლინიკა? de quoi cet intérêt de Géorgie et comment tu as choisi la Géorgie? Actuellement, la Géorgie comme un pays, c'est un pays très nouveau pour nous. L'information sur la Géorgie est très limitée. Donc il a été une idée de visiter ce pays, de connaître ce pays. Et finalement, j'ai trouvé c'est une bonne voie. La Géorgie, c'est une bonne voie pour tous les pays de l'Est du monde. საქართველო არის ახალი ქვეყანა ჩვენთვის და ძალიან საინტერესოა აქედან გამომდინარე და არა ისევე როგორც ევროპისთვის, ასევე აღმოსავლეთ ევროპისთვისაც ძალიან საინტერესოა. Parce qu'on avait des propositions qui viennent de certains pays de travailler là-bas. Actuellement, nous sommes une équipe de chirurgiens plasticiens. Et finalement, on a préféré la Géorgie que les autres pays pas loin de la Géorgie. Parce qu'on a trouvé le niveau de médecine ici, le niveau de la clinique, qu'il est vraiment élevé. C'est le même niveau qu'on a des cliniques là-bas à Paris. Donc, il n'y a pas de différence. On ne galère pas les problèmes d'administration, les problèmes des matériels, des instruments. Et les mêmes choses, les stérilisations. Je trouve ici, c'est très bien. Surtout. Pardon. ანუ რამდენიმე შეთავაზება ჰქონდათ აღმოსავლეთ ევროპიდან ჯგუფია ფრანგი ქირურგების ჯგუფი რომლებიც პარიზში მუშაობენ მათ სამივეს ჰქონდა ეს შეთავაზება მაგრამ საქართველოს იქიდან გამომდინარე აირჩიეს რომ არის ძალიან მაღალი ხარისხი იმ ქვეყნებთან შედარებით რომლებმაც შეთავაზეს თანამშრომლობა მაღალი ხარისხი როგორც სტერილიზაციით როგორც ადმინისტრაციული მხრიდან როგორც დანადგარებით რომ ჩამოვიდა დასათვალიერებლად ამის შემდეგ გადაწყდა რომ საქართველოს შეესაბამება და ავერსი კლინიკა პირველ რიგში ევროპულ დონეს და თუ შეიძლება რა სახის მანიპულაცია აი ზუსტად ეს მინდა და მე მითხრა ბევრი ქალი გვიყურებს ახლა და ils veulent savoir exactement qu'est-ce que tu fais les manipulations que tu fais c'est quoi le chirurgie plastique que tu fais. La chirurgie plastique qu'on fait actuellement, on fait la chirurgie esthétique. Parce que vous savez, la chirurgie plastique, quand on dit la chirurgie plastique en général, la chirurgie plastique, c'est la chirurgie esthétique et la chirurgie réparatrice. ანუ ეს არის ესთეტიკური ქირურგია და ასევე რეკონსტრუქციული ქირურგია აღდგენითი ქირურგია. Et en plus la chirurgie des problèmes congénitaux. ანუ რაღაც გენეტიკური პრობლემების მოგვარებაც ანუ დამწვრობა Le brûleur et la chirurgie de la main. და ხელის ქირურგია. ანუ ყველაფერი გამოდის, ხო? დიაგნოზი რეკონსტრუქცია Et le microchirurgie. და მიკროქირურგია. Microchirurgie. Donc à la fin, on ne peut pas faire tout ça. Si on veut faire tout ça, on ne ira pas bien. Parce qu'il faut spécifier exactement qu'est-ce qu'on veut faire. Donc, notre activité qui ce sera ici en Géorgie, ce sera sur la chirurgie esthétique. აქ საქართველოში ძირითადად უფრო ესთეტიკურ ქირურგიას ანუ ცხვირის დამოკლება ანუ ელინოპლასტია პროთეზ მამერ avec des chirurgies réparatrices, des chirurgies réparatrices aussi. Le même temps. პლასტიკურსაც გააკეთებს, ანუ რინოპლასტია, მკერდის გადიდება, როგორც თქვენი ძაღლით და ასევე აღდგენით ქირურგიასაც. Après, la chirurgie esthétique qu'on travaille et on pratique normalement à Paris, nous on fait la chirurgie du corps et la chirurgie du visage. ამ ეტაპზე რასაც პარიზში აკეთებენ ეს არის სხეულის და სახის პლასტიკური. La chirurgie du visage aussi, il y a deux types. Il y a de réjuvénation du visage. სახის ქირურგიას რაც შეეხება, ანუ ეს არის გაახალგაზრდავება. Et il y a l'esthétique du visage. და ასევე ეს სახის ესთეტიკა. Ça veut dire il n'y a pas de problème
de jeunesse, mais le problème esthétique, c'est quelque chose qui est მაგალითად არა გაახალგაზრდობა სულ არ უნდადეს ადამიანს, უნდა რაღაც გამოისწოროს. გამაღალი დონე საფრანგეთში რიბერი რატო არ იკეთებს? Il dit que sur quelqu'un, il dit pourquoi lui il fait pas le chirurgie plastique. Est-ce Ribéry? Ribéry sportsmenia, c'est un footballeur. Footballeur. მე ყველა ვიცი ხემიტო ვიხუბრე. მე არ ვიცი. ხო, რამე და კითხოთ, აი ჩვენ ვიყავით ჩვენი სტუმარი დიდი ხნით, ხო? მე აქტივობა როგორია, ვთქვათ, წინა ჩამოსვლაზე, ვთქვათ თუ იყო, მოკლედ გაინტერესებს კმაყოფილი პაციენტების აზრი, ასე ვთქვათ. ну ერთი თვის წინ გააკეთა ოპერაციები და ის პაციენტები კმაყოფილები არიან. არიან პაციენტები, რომლებიც მან ჩამოიყვანა და ახლა მათი კმაყოფილება ალბათ თავად უფრო იცის და ჩამოიყვანა. დიახ, ალბათ გათვლა ძირითადად გვაქვს, რომ C'est quoi les opérations que Alors, tu as fait déjà en Géorgie? En Géorgie, jusqu'à maintenant, c'est la deuxième fois que je suis là pour opérer. Et on a déjà la première fois, on a déjà fait quelques opérations. Il a été surtout au niveau du visage. Quelques opérations du paupières, paupières supérieures et inférieures. And also at the level of thin face to give a volume of the thin face. და ასევე იყო ოპერაცია იმისთვის, რომ ცოტა გაედიდებინათ სახის მოცულობა. By the technique. რამდენად საინტერესო სამუშაოა. Elle demande le visage géorgien. Est-ce que c'est intéressant de travailler sur le visage géorgien? Le visage géorgien, c'est très intéressant. En fait, le point que je trouve que c'est un problème ici en Géorgie, c'est pas un vrai problème, mais c'est rigolo. On peut dire les filles géorgiennes sont belles en général. ქართველი ქალბატონები ძალიან ლამაზები არიან პირველად შეცვლიდა აღნიშნო donc à la fin pour trouver vraie esthétique indication, c'est très rare. ძალიან იშვიათია რომ ქართულ ქალბატონს მოუნახოთ რამე donc on essaie ზუსტად ამით გაგებად ვიგებთ ჩვენი ქართულ მამაკაცებს. Donc on essaie de travailler sur la réjuvénation parce que ça on peut pas la changer. ალბათ ძირითადად უფრო გაახალგაზრდა. მართალია ეს ინფორმაცია როგორც წესი არ გაიცემა ხოლმე, მაგრამ თუ მუშავია ვარსკვლავებთან ან ფრანგული კინოსი ან სპორტის არა როგორც l'information est confidentielle bien sûr, mais est-ce que tu as déjà travaillé avec les stars français ou les gens qui sont connus? Oui. Point. Oui. Point. ხოდა წერტილია. და რა მაინტერესებს კიდე? ვერკაიგებს თუ გვეტყვით უთხრით. Pas savoir. Bon, c'est vrai, ça arrive. En fait, ça arrive avec tout le monde. Toutes les chirurgiens plasticiens, surtout à Paris. ძირითადად საფრანგეთში ვინც მოღვაწეობს პლასტიკური ქირურგები თითქმის ყველას აქვს შეხება ვარსკვლავებით. Paris, c'est la capitale du beauté. Donc on ne travaille pas seulement pour les actrices ou les acteurs françaises. Il y a même des internationaux qui viennent. Et même des Américains dans un temps. Alors, à partir de maintenant, ils vont venir aussi en Géorgie pour toi. Bah, c'est possible. En fait, moi j'ai déjà fait ça. Actuellement, c'est ça en fait le but. Nous, on a le travail qui est à Malte. À Malte, on travaille dans une clinique là-bas aussi. On fait des opérations, en plus de Paris. Mais le point que la Géorgie, on peut avoir des patients internationaux, qui c'est un peu difficile d'arriver en Europe. ანუ მალტაშიც ასევე საერთაშორისო მასშტაბით მუშაობენ, ჩამოდიან